17 იანვარს დემნაკვასალიამ პარიზში ვეტმენისთვის შექმნილი 2018-19 წლის შემოდგომას ამთრის კოლექცია წარადგინა. უფრო ცვლად ამჩვენების შესახებ და მოგვიანებით უკვე სტუმრებთან ერთად ვისაუბრებთ, მანამდე კი მანიკა შეგვახსენებს მოდის ინდუსტრიაში ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო დიზაინერის წარმატების ისტორიას. მანიკა, გისმენთ ყურადღებით. მოკლედ მინდა შევეცადო, რომ მოგიყვეთ მისი განვლილი გზა მოდის ინდუსტრიაში. ცნობილი დიზაინერი დემნაკვასალია საზოგადოებასთვის განსაკუთრებით ცნობილი და აქტუალური მას შემდეგ გახდა, რაც 2019-2012 წლებში Maison Margiela-ს ბრენდის მქალების ხაზის მთავარ დიზაინერად დაინიშნა. ამას მოჰყვა შემდეგ უკვე Louis Vuitton-ის მოდის სახლში მისი მოღვაწეობა აქაც მთავარ დიზაინერების სიაში და რა თქმა უნდა, ყველაზე მასშტაბური მისი ნაბიჯი, ასე ვთქვათ, არის უკვე Balenciaga-სთან თანამშრომლობა. მან Balenciaga-სთვის 2016 წლის გაზაფხულზე პირველი ჩვენება გამართა და ეს არის ყველაზე პოპულარული, ყველაზე ტრენდული და ყველაზე წარმატებული ბრენდი, მე მგონი, მსოფლიოს მასშტაბით. პირველი ფოტოსურათი სწორედ ამას უძღვის. შემდეგი ფოტოსურათი, სანამ კონკრეტულად ფოტოსურათს განვიხილავ, აუცილებლად უნდა გითხრათ, რომ 2014 წლიდან პარალელურად დემნაკვასალიამ თავის ძმასთან ერთად შექმნა საკუთარი ბრენდი ვეტმენი, რომლის, როგორ შეიძლება რომ შევაფასოთ, ძალიან გახმაურებულმა კოლექციებმა და სკანდალური შეიძლება ვუწოდოთ ამას, მას ეგრეთ წოდებული მოდის ოსკარი მოუტანა. სწორედ მოდის ოსკარი აქვს ხელთ ამ ფოტოსურათში და ასევე კადრებს ხედავთ, ჩვენი მაყურებელი ხედავს გადაფარვაში კადრებს ამ მოდის ოსკარის მიღებას, თუ როგორ დაჯილდოვდა დემნაკვასალია ნამდვილად და ასევე აუცილებლად უნდა აღნიშნოთ, რომ შარშან დიდ ბრიტანეთში ყოველწლიურად რა თქმა უნდა იმართება მოდის დაჯილდოება და შარშანდელ დაჯილდოებაზე დემნაკვასალია გახდა წლის საუკეთესო აქსესუარების დიზაინერი და აუცილებლად უნდა აღნიშნოთ, რომ ნომინაციაზე მასთან ერთად წარდგენილები იყვნენ პრადას, გუჩის, დიორის წარმომადგენლები ნამდვილად და კონკურენცია არის ეს ნამდვილად. კონკურენცია იყო საერთოდ, მაგრამ თავარი ჯილდო დემნას ეკუთვნის და თავარი არის შედეგი. გადავიდეთ შემდეგ ფოტოსურათზე. უფალო შეგვიწყალენ, არის გამოსახული სწორედ ამ მაისურზე, რომელიც მოდელს აქვს მორგებული. მე ეს არის კოლექცია, რომელიც ვეტმენის ხაზმა შარშან წარმოადგინა 2018 წელს. პირადად მე ამ კოლექციის ნებისმიერი ფოტოსურათის დანახვისას მახსენდება თავად დიზაინერის პოსტი, რომელიც სწორედ ამ კოლექციას მიუძღვნა. მე შემიძლია ამოგიკითხოთ. ეს კოლექცია ჩემი ცხოვრების დოკუმენტური აღწერა, კოლექციას საქართველოს უძღვნის. სწორედ ამ კოლექციით მე და ჩემი ძმა დაუბრუნდით საკუთარ შიშთან და მტკივნეულ მოგონებებთან 90-იანი წლების ომის პერიოდში, რომელიც არასდროს არ მინდა დაბრუნდეს. სწორედ ასეთი ემოციური პოსტი მიუძღვნა მან 2018 წლის ვეტმენის კოლექციას და აქვე პატარა ბიოგრაფიული გადახვევა. ის აფხაზეთში დაიბადა. ბუნებრივია, რომ კონფლიქტის დროს მას იძულებით მოუწია სახის დატოვება ოჯახთან ერთად. დემნაკვასალია ამ პერიოდში იყო 10 წლის და ეს კოლექციაც მისი ოჯახის და მთელი საქართველოს ტრაგედიის აღწერა არის, ასე ვთქვათ, მინი ისტორია და აუცილებლად უნდა ამოვიკითხო ის სლოგანები, რომელიც ამ კოლექციაში ჭარბად იყო წარმოდგენილი. ეს არის სოხუმი თავისუფალი ზონა, უფალო შემიწყალენ, ასევე ქურთუკები საქართველოს, რუსეთის, უკრაინის დროშებით, სპეცდანიშნულების რაზმის უნიფორმა და ეს ყველაფერი გადაწყვეტილი იყო 90-იანების სტილში. ეს ბუნებრივიც არის, იმიტომ რომ ეს სწორედ 90-იანების ამ ტრაგედიას ასახავდა და აუცილებლად შემდეგ ფოტოზე უნდა გავამახვილო ყურადღება, ვინაიდან კოლექციის ჩვენებასთან ერთად ვეტმენმა შექმნა აპლიკაცია, რომლის მეშვეობით სწორედ ტანის სამოსე დატანილი აი ამ შტრიხკოდის დასკანერების შემდეგ აპლიკაცია აფხაზეთის ომის შესახებ გიყვება. ეს არის მნიშვნელოვანი, რომ მას ვიკიპედიის გვერდზე გადაყავხარ ნამდვილად და აფხაზეთის ისტორიას გიყვება ამ ყველაზე რთული პერიოდის ჩვენი ქვეყნის ისტორიაში და მან მსოფლიოს გააცნო ეს ყველაფერი და საერთოდ ამ თემაზე საუბარი ძალიან დიდი დოზით შეიძლება, ვინაიდან მთელი მსოფლიოს მასშტაბით რა თქმა გამოცემა არსებობს და მოდის ინდუსტრია ში ვინც კი არის კრიტიკოსი, ყველა ამ თემაზე საუბრობდა, თუმცა მაინც გადავიდეთ უფრო წინ, ვინაიდან ჩვენ სტუმრები გველოდებიან და ნელ-ნელა მათთანაც უნდა გადავინაცლო. სანამ Balenciaga-ზე გადავალ, აუცილებლად უნდა ვთქვათ, რომ ძალიან ბევრი ცნობილი ადამიანი ატარებს აი ამ
დემნა გვასალიას მიერ შექმნილ 60 ამჯერად ვეტმენის კაბით არის წარმოდგენილი ტილდა სუინტონი, რომელიც ხვათაშორის წითელ ხალიჩაზე არასდროს წესით არ ღალატობს ხოლმე თავის საყვარელ ბრენდს ჰაიდერ აკერმანს, მაგრამ აი როგორც ხედავთ, მას მორგებული აქვს ძალიან ლამაზი წითელი კაბა, რომელიც სწორედ რომ ვეტმენის ბრენდის შექმნილი არის. Anu, მე ვიცი რომ დემნას დიდათ არ უყვარს როგორც გამიგია ვარსკვლავებისთვის საკუთარი ტანსაცმლის საერთოდ საჯარო გამოჩენებისთვის არასდროს არ აგზავნის ასე ვთქვათ ტანსაცმლს და არ არიგებს მითუმეტეს იმ ტანსაცმლს რომელიც ჯერ არ არის გამოსული გაყიდვაში დარწმუნებული ტილდა სუინტონი აუცილებლად გამონაკლისი იქნება იმიტომ რომ სხვათაშორის ტილდა არ ვიცი რამდენად იყო გამონაკლისი არ ვიცი მან შეიძინა თუ როგორ იყო გადაეცა ეს კაბა საჩუქრად თუ როგორ მაგრამ გამონაკლისი ისე ნამდვილად არის შენი საყვარელი ოჯახის წარმომადგენელი, რომელიც მისი ცნობილი ყვითელი კაბით არის წარმოდგენილი ჩვენს მონიტორზეც, რა თქმა უნდა, მიშელ ობამა ის გამონაკლისი იქნებოდა, რომელსაც სიამოვნებით შემოსავდა ამჯერად ბალენსიაგა, თუმცა სწორედ დემნას მიერ შექმნილი კაბით, სხვათა დიდი გამოხმაურება მოხდა ამ ყვითელ კაბას და სოციალური ქსელები იყო აჭრელებული. ზოგი კრიტიკოსები აფასებდნენ კრიტიკულადაც კი, რომ აკრიტიკებდნენ, რომ მას არ უხდებოდა და სხვა სტილი უფრო შეეფერებოდა, თუმცა მე ძალიან მომწონს ის ფეხსაც მერიც ეს კაბაც შემი აზრით მის სტილში ძალიან ჩაჭდა. ნამდვილად ასეა და რა თქმა უნდა უნდა გადავიდეთ ყველაზე ბოლო დღეების აქტუალურ თემაზე, ვინაიდან სულ რამოდენიმე დღის წინ, 3-4 დღის წინ 17 რიცხვში ნამდვილად იყო ბოლო ჩვენება ვეტმენის მიერ და უნდა დავიწყო ერთი სლოგანით. მე გადავურჩი ღორის გრიპს და ვეგანი გავხდი. დემნა კვლავ ეხმაურება საქართველოსში ყველაზე აქტუალურ თემას, არ კარგავს ასევე 90-იანი წლების ნოსტალგირებასაც და სხვათაშორის ბოგი წერს მის ამ ბოლო კოლექციაზე, რომ იმდენად ბევრი ტანსაცმელი იყო წარმოდგენილი, მართალია სულ 60 ლუქია ჩვენა, მაგრამ თითო მოდელს ეცვა რამოდენიმე და 100 მეტ კაცაც კი ეყოფოდაო და ამ ყველაფრის შესახებ მე მგონი უფრო ვრცლად ჩვენი მოდელები ისაუბრებენ. აღსანიშნავია ზუსტად ის ფაქტი, რომ ქართველი მოდელები გამოდიოდნენ პარიზში სწორედ ვეტმენის გაზაფხული ზაფხულის კოლექციის ჩვენებაზე და ჩვენი სტუმრებიც სწორედ აქ არიან და მე იცი რა მოინტერესებს ღორის გრიპს, მეც გადავურჩი, თქვენც გადავურჩი, შეგიძლიათ წამოგზანდეთ ჩვენთან და გავარკვიოთ რამდენად გახდით ვეგანები თქვენ. და ჩვენი სტუმრები არიან ვახო კედელაძე, თეო უბლაშვილი და ჯეო მოდელსის სტუდიის დირექტორი გიორგი პაპიძე. მოგესალმებით. სანამ მათ გავესაუბრებით, მე აუცილებლად უნდა გითხრათ, რომ დემნა გვასალიამ თავის ბოლო ჩვენებაზეც რა თქმა უნდა კომენტარი გააკეთა. მან თქვა, რომ მეორადების დიდი ბაზრობები არის ის ადგილი, სადაც შეიძლება ნამდვილი განძის პოვნაო და ინსპირაცია არიან ის ადამიანები, რომლებიც დიდ დროს არ უთმობენ საკუთარ გარეგნობაზე ზრუნვას და სწორედ ასე იცომენ, როგორიც ჩემს კოლექციაში არის წარმოდგენილი. დილამშვიდობისა. როგორ გამოვიდა, რომ პირდაპირ პარიზიდან ჩვენ სტუდიაში მოვიდა? და რა შეგზნება? როცა სოფლიო პრესა, სრულიად ინსტაგრამი თქვენს ფოტოებს აზიარებს. ანუ პირველად შემადგენა ჯერ მოდელს ახალ წარმატებისთვის. რა შეეხება ანუ წარმატებას, ძალიან მაგარია, ძალიან. ხაი, რაღაც ისეთი შეგზნება იქნება. ინსტაგრამს როცა სკროლავ, ანუ ათვალიერებ და სულ შენი ფოტოები ხვდება. სკროლ და ან ძალიან ისეთი მომენტია. მე მგონი რომ ყველა მოდელისთვის საოცნებო ამბავი არის, რომ სტაბილურ ჩვენებაში მიიღოს მონაწილეობა. აა, როდესაც გიწევს ეს პროფესიონალურ გუნდთან მუშაობა, როგორც არის დემნა, აა, გუნდთან მუშაობა და იმ თელ ვეტმოსტავთან, ეს არის ძალიან დიდი სიამოვნება და როცა ანუ ხვდები ვოგის აი ინსტაგრამ გვერდებზე ძალიან დიდი ის არ უფრო როდესაც ანავინტური შენს თორებს დებს და ასე შემდეგ ანუ ძალიან მაგარი ხდება. აი შენი ფოტო მე მაგათად ბოგის გვერდზე შემომხვდა და ფელიქსიც არ არის. ინტერესებს ზოგადად რა ხდება კულისებს მიღმა, იქნება ეს ტელევიზია, თეატრი თუ მოდის ინდუსტრია. გვაინტერესებს როგორია დემნა გვასალიასთან მუშაობა. რამდენად ითვალისწინებს თქვენ ას ან აქვს თუ არა მოდელს უფლება რომ საკუთარი აზრი გამოთქვას? მე დეტალი შეცვალოს. აი ესეთი დეტალები გვაინტერესებს და დარწმუნებული ვარ მაყურებელს. დეტალის უფლება შეცვალა მოდელს არა აქვს, რა თქმა უნდა.
დემნას რაც შეეხება ძალიან კარგად იყო ჩვენთან. ანუ განსაკუთრებული დამოკიდებულება აქვს ქართველი მოდელების მიმართ. მე მოდი მარტივად როგეთქვით, როგორი ტიპია დემნა? ყველასთან ერთნაირია. ხა? ყველასთან ერთნაირია. ყველასთან ერთნაირად კარგი. ძალიან. ანუ მე უკვე მეორე თუ ვიმუშავე დემნასთან, ანუ ან კონდა სიამონება მე მუშავა ზაფხულის კოლექციაზეც, რომელიც ეხებოდა მთლიანად საქართველოს და ნუ მუშავე ახლა. და ანუ ძალიან არის თანდაბალი ადამიანი, ანუ ძალიან დიდი პოზიტივი მოდის და ანუ რა ჩემ შემთხვევაში ანუ ძალიან მიდგება ისე, ანუ რომ თავი ვიგრძნო ძალიან კომფორტულად ჩემ ლუქში და ანუ ამას ილოფს თვითონაც. აი შენ ეძრით რატომ აგირჩია შენ მაგალითად? ანუ არც ეს არის ჩემი სააგენტოს დამსახურება და უხდი ძალიან დიდ მადლობას ჩემს სააგენტოს. კი, მაგრამ სააგენტოში ძალიან ბევრი მოდელია. და ნუ ხო, ნუ იქნები თამდაბალი, ალბათ არის რაღაც განსაკუთრებული, დაინახა შენში. ხო, რაღაც შეიძლება ვიზუალური. ხო, ერთ-ერთ ინტერვიუში სწორედ რამ განაპირობა სწორედ ეს არჩევანი. როგორც ვთქვი, ის ამბობდა, რომ ჩემ თავს მაგონებსო. ჩემი ახალგაზრდა მე რაღაცა საინტერესო ადამიანს არჩევ. შეიძლება ნუ ვიზუალი იყოს, ანუ შეიძლება ჩაათმის სტილი, შეიძლება ანუ ცხოვრების სტილი, ანუ არ ვიცი, ანუ საერთოდ ანუ მოდელები არიან, ან ისეთი მოდელები ყავს, ანუ რომლებიც ანუ თავის ახალგაზრდობას აგონებს და ანუ ისე გვაცნობს, რომ ანუ რაღაც ჩემი აზრით ეს არის, ანუ მარტო მოდელი და ეს არის ლუქი, ეს არის რაღაც პიროვნება და პერსონაჟი თავის ცხოვრებიდან, ხო, ანუ მე ეს ვუყურებ. მერე აი მუშაობის პროცესი მაინტერესებს, მე თვითონაც სამოდელო ბიზნესი ასე თუ ისე ვიცი და აი მაინტერესებს წინასწარ უკვე გათვლილი აქვს ვის რაც აცმოს თუ აი ბევრი ლუქის მოზომება გიწევთ და შემდეგ არის არჩევანის გაკეთება. ანუ პირველ რიგში არის ფიტინგი. აჰა. ანუ მოზომება? დიახ, მოზომება. და თვითონ მოდელს უწევს მაგალითად ხუთი ლუქის ჩაცმა და რომ საუკეთესო შემდეგ გამოაქვს ჩვენებაზე. ის ისე მაინტერესებს თელ. აი რა საქმიანობთ თქვენ გარდა მოდელობისა? გარდა მოდელობისა ვსწავლობ და დავჯერ ჯერ მოდელს. რასაც სწავლობთ? სეულში. სეულში. ძალიან კარგი. და მოდელობა არის ეს პროფესია, რომელიც იქნება შენი ძირითადი, იმიტომ რომ შემთხვევაში ხდება ასე, რომ მოდელობის პარალელურად ადამიანს აქვს რაღაცა კონკრეტული საქმიანობა. კი, ხამსფეროს მოვკიდე ეს თქვა თქვი. საფუძვლია. მე ვსწავლობ ილია სახელმწიფო უნივერსიტეტში ისტორიის ფაკულტეტზე, ნუ მუშაობდი, ხლა აღარ მუშაობ და ანუ ბოლომდე ხარ ამ ბიზნესში ჩართული. და საინტერესოა სამოდელო ბიზნესით ყვები საქართველოს ისტორიას უკვე ორი სეზონი. ნამდვილად ასე. მე მგონი გიორგის უნდა ვკითხოთ, ის კიდევ უფრო კარგად ისაუბრებს იმ მნიშვნელობაზე. აი ქართველების ასეთი წარმატება ჩვენი ქვეყნისთვის რა მნიშვნელობის მატარებელი არის? თეოს შემთხვევით დავიწყებ, ძალიან საინტერესო თემა იყო თეოს შემთხვევა. თეო იყო სულ რაღაც ერთი თვის მოსული ჩვენს სააგენტოში და მე და თაკოვი ჯექით ვატარებდით დეფილეს გაკეთეს ესე რომ ვთქვათ. და თეო იყო ძალიან რაღაც საინტერესო ლუქი ეცვა და ეგრევე რომ შევხედეთ, რაღაც წარმოგვიდგა ზუსტად ის რაც მოხდა უკვე. და გადავუღეთ ფოტოები, გადავგზავნეთ უკვე და 15 წუთში მოგვივიდა დადებითი პასუხი. დასტური. აი, ერთ თვეში შეიძლება ძალიან კარგი. პირველი ნაბიჯრო ასეთი სერიოზული გადაკეთეო ეს. აი, რა კრიტერიუმებით არჩევს ნადემ ნაგვასალიას მოდისახლე მოდელებს? და რა კონკრეტული მოთხოვნები თუ აქვს ვეტმანს? აი როგორ რაღაცა ეს ბოლომდე ჩვენც ვერ ჩავწვით ახლა მაგას ამ მაინდამაინც რა კრიტერიუმებით, მაგრამ ანუ ძალიან დიდი როლს თამაშობს აი შინაგანი მხარე, ნუ ვიზუალობა რა თქმა უნდა და ჩემი აზრით არასტანდარტული გარეგნობის ადამიანები უფრო კარგად ირგებენ მის სამას, ვიდრე კი ფაქტია რომ კარგი გარეგნა. კარგი გარეგნობა. რა თქმა უნდა, კარგი, მაგრამ ინდივიდუალური არასტანდარტული. ჩემი თვალსაზრისით ნახული 60-90-ს არიცავს, ანუ ასაკიც არ არის შეზღუდული, მაგრამ ნუ აი როგორც უყურებთ რაცა უფრო აი არასტანდარტული და რაღაც არ არის. თუ 93-ში დაჭერდება, მე შემიძლია. საფოვიდე. თუ მაინდამაინც. სპეციალის შენი სტილი საკმაოდ შეიძლება მის კონექციაზე. გაითვალისწინეთ სამომავლო. იქნება ახლა სტატისტიკა. ახლაც ბალენსიაგები აქვს მორგებული. არჩი სამწუხარო. ხალხობრა იქით იყოს გიორგი გვითხარი. აი თვითონ სააგენტო რამდენად უწყობთ ფერს? ადრე იყო სლავური გარეგნობა, ასე ვთქვა, ტრენდული. მერე იყო ცოტა როგორ ვთქვა, შეფსებული გოგონები მოდაში, ეხლა ისევ გამხდარი გოგონა. აი დღეს რა არის ტრენდული სამოდელო ბიზნესში? როგორი გარეგნობის უნდა იყოს მოდელი, რომ გახდეს წარმატებული და იყოს მოთხოვნადი? ასე რაღაცა ინდივიდუალიზმი არის მოდაში. ჩემი დაგვირებით სტანდარტი მართლაც ესე იყოს სლავური გარეგნობა, ეხლა უკვე აი
იტალიას უფრო მოსწონს აი ბიუტი სახეები, აი პარიზს უფრო რაღაც strong face, ანუ სხვა ბაზარს ესე რომ თქვა სხვა ვიზუალი. Ну, ჩვენი იდეა არის ეს და აბსოლუტურად ყოველ სააგენტოს საქართველოში რომ ყველა ტიპის ყავდეს. კი, რომ ანუ რაც უფრო ბევრი ყავს და საინტერესო მით უფრო კარგად ამუშავებ, მოკლედ გოგონებს და ბიჭებს. ამ ეტაპზე ახლა ჩვენ ყოველს მილანში გაშვებული ეთომიგრეაული, რომელიც ძალიან ბევრი აი პრადასაც დაინტერესება არის დიდი აი ბევრი ბრენდის, ასევე მარი მარჩიმაშვილიც მილანში და აქტიურად ვემზადებით კიდე აი ახალი კასტინგისთვის, რომელიც 22 იანვარს ჩატარდება პეკინის 2 ნომერში 3 საათზე და ველოდებით ყველას. ძალიან კარგი. მე მგონი თამამად შეიძლება ითქვას, რომ ქართველებმა სამოდელო ბიზნესი, მსოფლიო სამოდელო ბიზნესი დავიპყარით. სამამავლო გეგმებით გვითხარით მოკლედ და სამამავლო გეგმები არის, რომ აი მაქსიმალურად ვთხოვთ ყველას, რომ რავი გავრცელონ, რომ ველოდებით 20 კასტინგები გაქვთ. კი, კი, კასტინგები გქონს, აი სწორედ ამ კასტინგებით მოხდნენ ეს ბავშვებიც. ამ დიდ პროექტში ეს ვეტმას იქნება ყოველთვის, რადგან თაკოს და დემნას აქვს ძალიან კარგი ურთიერთობა და მადლობა ამის თანამშრომლობაში. და 22 იანვარს აი ყველას გთხოვთ, რომ 3 საათზე პეკინის 2 ნომერში მოდით და არ შეგრცხვეს, არც მოგერიდოთ არაფრის, გეოდებით, აი რა ვიცი. მოკლედ თუ ფიქრობთ, რომ საინტერესო გარეგნობის ადამიანი ხართ და დაინტერესებული ხართ მოდის ინდუსტრიით, მიაკითხეთ და მიდით კასტინგზე, სცადეთ ბედი. კი, ნამდვილად. ვახოს და თეოსკი ალბათ საქართველოში მოდის კვირეულებზე. კი, კი. და ერთხელ გისურვებთ, წარმატებებს. უღრმესი